ქართული ოცნების ლიდერები აცხადებენ, რომ არ იქნება ვადამდელი არჩევნები, მანამდე გავიდნენ ხელშეკრულები და მანამდე, მეგონი, საერთოდ ყველა თავის დაპირებაზე თქვენს უარი და ეს დაპირებები უკვე 9 წელი არ სრულდება, მეგონი, ჩვენ მოსახლეობას ეს არ უკვირს, მაგრამ ეს უკვე არის ძალიან სერიოზული პოლიტიკური განაცხადი, ძალიან დიდი გამოწვევა ჩვენი საზოგადოებისთვის, რომ მათ არაფერი არ აინტერესებს, აბსოლუტურად არაფერი, გარდა იმისა, რომ შეინარჩუნონ თავიანთი ადგილები, სკამები და ის კარგი ცხოვრება, რომელიც ხალხისგან განსხვავებით მათ აქვთ. ამიტომ აქ ერთადერთი გზა არის, რომ დაარწმუნოს ჩვენმა ხალხმა და საზოგადოებამ, რომ მათ არ ეკითხება არავინ და მათი გადაწყვეტილება არ იქნება ვადამდელი არჩევნები არის თუ არა. ხელისუფლების წყარო კონსტიტუციითაც და კონსტიტუციის გარეშეც არის ხალხი, საქართველოს ამორჩეველი, საქართველოს მოქალაქე და ეს განცხადებები და რაღაცა გარკვეულ ნაწილზე ესეთი ფსიქოლოგიური ეფექტის მოყვანა საბოლოო ჯამში არაფერს არ მეცებს ქართულ ოცნებას, ზოგადად კიდევ ერთხელ ვთქვი, რომ აზიანებს ქვეყანას. მადლობა.